დილემში ვიდევისა ყოველას. Ახალი გაღვიძებული ვარ და ეს თვალები მაქვს ესე. Როგორც მაქვს. Ეხლა რა მინდა გითხრათ, იცით? Ესე იგი, მე თქვენ პასუხებს ვერ გაგცემთ. Მე რომ დავიწყო თქვენი პასუხების გაცემა, მეგობრებო, ეხლა იმდენი კითხვა არის შემოსული. Არ ვიცი რა მოხდა, ამიფეთქდა ტელეფონი, ამიფეთქდა Facebook-ი და ალბათ ესე იგი ყოველ წუთში ერთი მეგობრობის მოწევა მომდის. მე ყველას ვიღებ, თუ იქ რაღაც უცნაური არ დავინახე, მაგრამ თუ რაღაცა უცნაური შევამჩნიე, მე ბლოკავ ისევ. Ამიტომ თქვენ ნორმალურ ხალხს გეუბნებით, ისინიც ნორმალურები არიან, უბრალოდ თავიანთი გადახრა აქვთ რაღაცნაირი. Da, არ გვინდა ესე ადამიანების დაკნინება. Უბრალოდ მე ყველას მინდა პატივი ვცე ყველა ადამიანს, თუნდაც თავისი სისუსტეები ვისაც გააჩნია, ხო? აქვთ ახლა ადამიანები არიან, თავიანთი სექსუალური სისუსტეები გააჩნიათ და მათ სხვანაირად არ გამოსდით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე თქვენ შეურაცხყოფა უნდა მოგაყენოთ. Უბრალოდ მე ვეცდები, რომ თუ თქვენს მოწერილში მესენჯერში იქნება საკითხი ესეთი რა, მხოლოდ პრივეტ როგორ ხარ, კი არ წავიკითხავ, არამედ მე ვარ ესა და ეს და მაქვს აი ამ თემაზე კონკრეტული კითხვები, ამას წავიკითხავ, აუცილებლად გაგცემთ პასუხს. მაგრამ აი ამ კითხვებზე, რომელიც დაახლოებით 500 სხვადასხვა ადამიანისგან არის შემოსული, პრივეტ როგორ ხარ, მაპატიეთ, მაგრამ ვერ გაგცემთ ამაზე პასუხს. აი ესე გეტყვით, რომ კარგად ვარ, ჩემს ოჯახთან ერთად გათხოვილი ვარ, შვილები მყავს, ოჯახი მყავს და არა მაქვს ინტერესი სხვა ურთიერთობების დაწყების, ხო? აი ესე მოკლედ ვთქვათ. გაგიცით ახლა პასუხი ამაზე. თქვენ თუ გსურთ რაიმე სახით გამოადგეთ საქართველოს, გამოადგეთ იმ თემებს, რაზეც მე საუბრობ, ამ შემთხვევაში მე გიტოვებთ ჩემს გვერდით, როგორც მეგობარს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ერთ გობში ვზივართ, რა გადახრებით და როგორი გადახრებით, ეს ყველას თავისი საქმე არის. ამიტომ ვინ არის ჯარი, რომ მეკითხებით, ხო? აი ზოგმა ვერ გაიგო, რას ნიშნავს ჯარი. ახლა ჯარში, როდესაც საომრად მიდიოდა ხალხი, იქ ყველა ნორმალური და ყველა ჯანსაღი გონებს არ იყო, ხო? იქ იყო მთელი მამაკაცების ჯგრო, ანუ დადებითად გულის, მთელი მამაკაცების ეს შეგროვილი მასა, რომელიც მიდიოდა ომში საბრძოლველად. ეხა იმათ პირადში რა გადახრები ქონდათ, იქ არავინ არ კითხულობდა, როდესაც სამეფო კარზე იკრიბებოდა მთელი ჯარი და როდესაც დაუძახებდნენ მამაკაცებს საბრძოლველად გამოსვლას, ხო? ამიტომ მე ვერ გეტყვით, რომ თქვენ ეხა ვერ დაგიწყებთ იმის სწავლებას, რომ ესეთები არიყოთ და ისეთები იყოთ. როგორიც გინდათ ისეთები იყავით, უბრალოდ თქვენ თუ გამოადგებით რამეში საქართველოს, ამაში მადლობას მოგიხდით მე მაგალითად. აი ეს არის ჩემი ჯარის აღქმა. ჯარი არის ის, ვინც არის ძალა. ახლა მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც გადახრა აქვს, ხო, თავისებური რაღაცნაირი გადახრა აქვს, მაგალითად მოსწონს ლამაზი ქალები და უნდა რომ მასთან იყოს სულ ერთი, აი იმის უკარა ხდება, ხო? ეს არის გადახრა. მე ასეთი ადამიანების გამოსწორებას არ ვაპირებ, მეგობრებო, და არ არის ეს ჩემი მისია, რომ ასეთ ადამიანებს გავცე პასუხი, კარგად ვარ, როგორ ხარ, კარგად ვარ, პრივეტ და პრივეტ. ესეთი რაღაცები მე პირადად არც მიზიდავს და არც ჩემს დავალებად თვლი, რომ გაგცეთ პასუხი რა. უბრალოდ ბოდის მოგიხდით აქედან, რომ მე ყველას ვერ გაგცემთ პასუხს. კარგი იქნებოდა, რომ მე ვიყო ერთი 10 კიდე ვიჭდე და ყველას გცემდეთ პასუხს და ყველას გესაუბრებოდეთ, მაგრამ არ გამოვა ეგრე რა. მე ვარ ერთი, თქვენ ხართ 1000, 2000. ხვდები? და ამიტომ ყველას გეუბნებით რა, ყველას პატივს გცემთ, როგორც პატივს გცემით გეკცევით, ისე პატივს გცემით მინდა, რომ ასევე მომეკცეთ და იქ არ იყოს რაღაცა უცნაური რაღაცეები, რომელიც უკვე შემხვდა და არა უშავს. გამოცდილებაში ვსწავლობთ, შეცდომებზე ვსწავლობთ, ხო? ამიტომ მეგობრებო, ჩვენ ერთად თუ არ დავდექით და ერთმანეთი თუ არ გავზარდეთ,
სხვანაირად ჩვენ ჯარი არ გვეყოლება, ჩვენ ერთობა არ გვექნება და ახლა გადავალ მე იმ თემაზე, რისთვისაც დღეს ჩავრთე ეს თემა. ესე იგი, მე ჩემს წინა ლაიფებში ვახსენე, რომ ჩვენს საქართველოში ყველა ქართველზე, არა ყველაზე, ყველა არ არის ქართველი საქართველოში, მეგობრებო, ვინც ხელმოწყობილია ის ქართველი არ არის. Ის ან ებრაელია, ან იუდეველი წარმოშობის არის და იმას ხელი აქვს მოწყობილი. Მაგრამ მინდა ყველა ქართველს რა დაემართა, ახლა ეს გითხრათ, რა ამას თვალნათლივ ხედავ და არ მოგატყუებთ. Ყველა ქართველს, ვინც სული არ გაყიდა, მეგობრებო, ყველა ქართველზე არის ჯადო. Და აი, თქვენ თუ გინახავთ არიელი ფილმი, მულტფილმი, საბავშო ანიმაციური ფილმი არიელი, სადაც იქ დიდი რვა ფეხა რო არის. Რა ქვია იმ რვა ფეხას ისე? Რაღაცა ის ქვია, მოიცადე? Ურზულაო თუ რაღაცა ეგეთი ქვია, ურზულა, რომ აი არიელს მატლად რო გადააქცევს, ხო? Აი ჯადოს გააკეთებს და არიელს გამოსტაცებს თელს თავის სილამაზეს და გადააქცევს პატარა მატლად. საქართველოში მე მინდა გითხრათ და ეს არის სრული სიმართლე და ძალიან გთხოვთ რომ ამაში დამეხმაროთ. არის ვიღაცა ურზულა, ესეთი რვაფეხა, ანუ გადატანით იმნიშვნელობით რა, მართლა ესე კი არ ქვია ურზულა და რვაფეხა კი არ არის, მაგრამ აი როგორც ალეგორიულად რო შევადაროთ და სურათხატად რო შევადაროთ, არის ესეთი ვინმე ურზულა, რომელიც არის რვაფეხა და სუფეხებზე კიდია იმას ადამიანის სიცოცხლე, იმას თავისი შეკეთილდღეობა აინტერესებს მარტო და ყველა ქართველზე, სისხლით ქართველზე, ვინც კი არის ჯერ კიდევ საქართველოში დარჩენილი, მასზე არის დიდი ჯადო გაკეთებული, რომელიც აქცევს ადამიანებს მატლებად. ეხლა თქვენ მატლი არ გახდებით, მაგრამ მატლის ენერგეტიკულ დონეზე დახვალთ. ხვდებით რაშია საქმე? ამიტომ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ ქართველებო, ყველა ქართველი, ვინც კი დარჩით, ჯერ კიდევ ჩვენ როგორ მომაკვდავი მასში ვართ, იცი? აი მატლების პოზიციიდან გვინდა გამოვიდეთ და ადამიანებად გადავიქცეთ ისევ, რა. 12 საათზე, ღამის 24 საათზე, რა, 00 საათზე, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ ყველანი ერთად ვკითხულობთ ჯადოს მოსახსნელ 91 ფსალმუნს. ვიწყებთ 12 საათზე მამაო ჩვენოთი და 12 საათსა და 5 წუთზე, ანუ 0 საათსა და 5 წუთზე ვაგრძელებთ 91 ფსალმუნით. თქვენ თუ არ გაქვთ სახლში ფსალმუნების წიგნი, უბრალოდ ჩაწერეთ ინტერნეტში 91 ფსალმუნი და ამოგიგდებთ ეგრევე 91 ფსალმუნს. წაიკითხეთ ეს ლოცვა, რომ ჩვენს თავზე აღარ იყოს ეს ჯადო და მოიხსნას და ეს რვაფეხა ერთხელ და სამუდამოდ განადგურდეს. აი ეს ურზულა, რომელმაც მთელი ჯარი გადააქცია მატლებად, მატლების ენერგეტიკულ დონეზე დაიყვანა, მეგობრებო, და ეს მთელი ჯარი არის ქართველების მასა, რომელსაც ყავს ყველგან, თელს მსოფლიოში მტერი ყავს ამ ქართველების მასას. რატო? აი ამაზე მე ვისაუბრებ, ამაზე ვისაუბრე ადრეც ვიდეოებში, შეგიძლიათ ამოძებნოთ, უყურეთ შემს ვიდეოებს, გაიგებთ ბევრ რამეს. Da ვინც ხელმოწყობილია საქართველოში, მეგობრებო, ესენი არ არიან ქართველები. Მათ უბრალოდ შეიძლება აქვთ ქართული გვარები, მაგრამ ისინი არ არიან სისხლით ქართველები. თქვენ იცით, რომ იუდეველი სისხლი გადადის დედის გვარიდან, ანუ დედის შტოდან და მათი დედები ყველანი არიან იუდეველები, მეგობრებო. ესენი არიან ებრაელები, რომლებიც საქართველოში არიან და ყველგან სოფლიოში არიან ფეხგადგმული, მათ ხელს უმართავენ ის იუდეველები სწორედ, რომლებიც თალმუდელ იუდეველებს უძახენ თავის, უწოდებენ თავის თავს და ისინი ეძებენ იუდეველი სისხლის წარმომადგენლებს, რომლებიც კეთილდღეობას ნახავენ ამას სოფლისას. Da, კი ბატონო, მაგათმა ნახონ კეთილდღეობა მაგაზე კი არა მაქვს, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ხარჯზე არ გამოუვათ რა, ვერ გამოუვათ და ნურას უკაცრავათ. გეტყვით რა, ერთადერთი რაც დაამსხვრევს აი ამ ჯადოს, ეს არის 91 და 69 ფსალმუნის კითხვა. სულ ერთია, აიღეთ ხელში ეს ფსალმუნები, იკითხეთ, რომ დაიმსხვრას თქვენს თავზე. ქართველი თუ ხარ, შენ გაიგებ ამას. თუ ქართველი არ ხარ, დაიკიდებ. თუ ქართველი არ ხარ, გაატარებ.
ახლა რასაც გეუბნები და თუ ქართველი არ ხარ, გააგრძელებ არხეინა ცხოვრებას, მაგრამ თუ ქართველი ხარ, შეისმენ შენ, თუ ქართველი ხარ, სისხლით ქართველი და შემორჩენილი გაქვს ჯერ კიდევ რაღაცა ძალა და სულგანთლად განადგურებული არ ხარ, აიღებ ხელში 70-ე ფსალმონს და 91-ე ფსალმონს. აიღებ იმის მიზნით, რომ ეს ჯადო, რომელიც ქართველების თავზე არის გაკეთებული, დაიმსხვრეს და მე ამას გეუბნებით, რა სულ ერთია. ჩემი ჯარი მისმენს თუ, ჩემი მიმდევრები თუ, ჩემი მეგობრები თუ, ვინც მისმენს, ხო, ნათესავები. ყველას გეუბნებით და გარიგებთ და გირჩევთ. Tu gindat ketil dgheoba, tu gindat sakartvelos daubrundes isev kartvelebi da ara ebraelebi moasqdlen am qolapers, mashin gmartebs erti ram, ertad lotsva. Ertad chven vegar vibrzolebt daivitsqet im tsesebit da im kanonebit romelis zvelat iqo, ertad dadgoma, aktsiebis gamartva, khmlis amogeba, ig ragat mitingebis moqoba. Ar gamogvila, megobrebo, amitom aris erti kidev erti zala darchenili. Es zala aris lotsvis zala. Tu chven ert droulat vilotsebt ert tsutze da ert momentshi, sul ertia saduna idge, chven gavertiandebit. Am ძალაში ვერთიანდებით და თქვენ ნახავთ ღმერთი რა სასწაულებს მოახდენს. ღმერთი არა, ჩვენვე მოახდენ სასწაულებს. Რა თქმა უნდა, ღვთის ძალით. Ამიტომ მეგობრებო რა, თქვენ ღმერთი და მამა ზეციერი ვერ გიშველით, თუ თქვენი სურვილი არ იყო და თუ მამა ზეციერმა არ დაინახა რომ ეს ადამიანები მოითხოვენ. Ამ ადამიანებს უნდათ სიცოცხლე. Ამ ადამიანებს უნდათ შველა. Tu var დაინახა მამაზეციერმა ჩვენგან ეს ვერაფერს ვერ გიშველით, ვერაფერს, მოვა სხვა მე ვენახე, დაიპყრობს ამ ქვეყანას. Ამიტომ გეუბნებით რა, როგორც კი თქვენ ჩვენ 12 საათზე ჩემს მთავარ პინგვერზე არის დაპინული ლოცვა, თუ არ შეგიძლიათ კითხვა, ან თუ არ შეგიძლიათ ლოცვის წაკითხვა, ჩართეთ ეს ვიდეო 12 საათზე, მოусმინეთ, მე ვსაუბრობ იქ, მე ვლოცულობ, მოისმინეთ უბრალოდ ლოცვა, მამაო ჩვენო ეხა თქვენც იცით ზები რად დარწმუნებული ვარ, გაიმეორეთ ის სიტყვები, რასაც მე გავიმეორებ და 91-ე ფსალმონსაც იქ ვსაუბრობ 12 საათზე და 5 წუთზე. 12 საათზე და 5 წუთზე 91-ე ფსალმონს ვკითხულობ. Ამიტომ მეგობრებო, ყველას ვინც კი ქართველი ხარ და იცით რომ თქვენ სამეგობროში ქართველები არიან და იცით რომ თქვენ გინდათ მისი გადარჩენა ან მას სურს გადარჩენა, გაუგზავნეთ ეს ვიდეო, უბრალოდ ჩართეთ ეს ვიდეო 12 საათზე, ღამის 12 საათზე, ანუ 00:00 საათზე და მოისმინეთ. Უფრო უკეთესი ვარიანტი არის, თუ თქვენვე ილოცეთ 12 საათზე. Რადგან ერთდროულად გვინდა ჩვენ ლოცვა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ერთდროულად თუ ვერ გაიგებთ როგორ ხდება ეს, ხო? Იმ ვიდეოს უყუროთ, იქ 00:00 საათზე იწყება მამაო ჩვენო და 00:05 წუთზე იწყება 91-ე ფსალმონი. Ცოტა ძნელია ამის გაგება, რატომღაც, თუმცა ადვილია ძალიან, ახლა რასაც ვაყარაკობ ამის გაგება, მაგრამ უცნელდება ხალხს ამის გაგება, ამიტომ ხშირად ვიმეორებ მე ამას, რომ ჩვენ გვმართებს, თუ გვინდა რომ გადავრჩეთ, ჩვენ გვმართებს ამის გაკეთება. Სხვა გზა აღარ გვაქვს. სხვა გზა აღარ გვაქვს. იცით რატომ აღარ გვაქვს სხვა გზა? საპატრიარქოშიც და პარლამენტშიც ზიან ებრაელი წარმოშობის ხალხი. ამიტომ ჩვენ გზა, სხვა გზა აღარ დაგვიტოვეს. Ვერ მოვერებით, შანსი არ არის, თუ ჩვენ სულიერად არ გავძლიერდით და ამ მატლის ენერგეტიკული დონიდან ავედით ადამიანურ დონეში ისევ, თუ ეს არ მოხდა, ვერაფერს ვერ ვიზავთ. დაგვადგავენ ფეხს და გაგვსრისავენ. Ამას გეუბნებით რა. Თქვენ მიგეგონებათ ახლა მე ზღაპრებს ლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ იმას, რაც ენერგეტიკულ დონეზე საქართველოს ჭირს. Tu gegonebat rom zgaprebs laparakob, gmertmo gishelot ra. Kho da rat sheekheba ekha danarchen situatsias me khalks piratshi miuzer tu ar miuzer.
საბარაუდოდ მე ვერ მოგწერთ ვერავის, ვერ გაგცემთ პასუხს პირადში თითოეულს, იმიტომ რომ 2000 ხართ და 2000 SMS-ი რო წერო, მთელი ერთი კვირა დამჭირდება ამისთვის. ამიტომ არ მაქვს მე ეს დრო. როგორი დროც მაქვს, მე ისე გაწვდით თქვენ ინფორმაციებს. ვე გაიგებთ რა მინდა და რისი თქმა მინდა. ხომ ხვდებით რა? Ეხა გემშვიდობებით გისურვებთ იმის ძალას, რომ ერთად დავდგეთ და ვილოცოთ ერთად. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ამოვიდეთ ამ ჯადოდან. ეს ჯადო არის საშინელება, მეგობრებო, საშინელება. ჩვენ ხვდის უმოქმედოთ, უმოქმედოს და უუნაროს ეს ჯადო. Და ჯადოს ძალა აქვს, მეგობრებო. ჯადოს აქვს ძალა. ასევე აქვს ღმერთს ძალა. Masă uprua aghmatebulia. Da tu kishen ghmert sheuertdebi jados mogixnis.